ქართულმა კომპანია Helium საერთაშორისო ბაზარზე მილიონი დოლარის ინვესტიცია მოიპოვა, 7 ქვეყანა და 400-ზე მეტი ბრენდი. ეს სწორედ ის მასშტაბია, რაც სტარტაპმა 2 წლის განმავლობაში აითვისა. აპლიკაცია ხელოვნური ინტელექტით დაგენერირებულ HR ასისტენტს წარმოადგენს. მიღებული ინვესტიცია კი კომპანიის გლობალურ ბაზრებზე აქტიურ ზრდას და მსოფლიოს მასშტაბით რეკრუტინგის პროცესების სრულიად გარდაქმნას მოხმარდება. ძალიან მნიშვნელოვანია, როდესაც ესეთი პატარა ქვეყნიდან ესეთ პატარა პერიოდში 2 წლის სტარტაპი ახერხებს, რომ საერთაშორისო ფონდებიდან მოიზიდოს ინვესტიცია. საქართველოს სახელის გამოჩენა და ჩვენი ქვეყნის სტარტაპის გარეთ გასვლა თუნდაც იმ ქვეყნებში, რომელშიც უკვე ოპერირებთ, ძალიან მნიშვნელოვანია და ხელს უწყობს როგორც ამ ეკოსისტემის განვითარებას, ასევე ზოგადად მოზიდვას მსგავსი ტიპის ფონდების მხრიდან დაინტერესებას და ჩართულობას ამ ნაწილში. Helium მომდევნო წლის განმავლობაში ძალიან გაიზრდება, გავა გლობალურად და ეტაპობრივად პროდუქტიც ისეთ სახეს მიიღებს, რომ მსოფლიოს ნებისმიერი წერტილიდან შეძლონ მისი დამოუკიდებლად აღება და გამოყენება.